ბრუნდებით პირდაპირ ეთერში მაია ბადრიძე, გიანოდია გელა მთივლიშვილი და სერგო რატიანი არიან ჩვენთან ერთად, საკმაოდ ესეთ სხვადასხვა პროფესიების ადამიანები, რომელთან ერთადაც ჩვენ შევეცდებით გავაანალიზოთ წინას ამ რამდენიმე დღით ადრე რატომ გვაქვს მოგების იმედი და მე მგონია ყოველას მოგების იმედი გვაქვს, თან ძალიან მე პირადად ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, მაგრამ ეს არ არის ჰაერიდან მოტანილი ოპტიმიზმი, ეს არამედ ეს არის უფრო იმ დაკვირვებით, რასაც ვახდენ ქართული ოცნების ქცევაზე და ასევე იმ ადამიანების აქტიურობა, მოქალაქეების აქტიურობა, მობილიზება, მიზანმიმართული ქცევა, მიზანდასახულობა, რომელსაც ჩემს გარშემო ვამჩნევ, ჩემი მეგობრები თავიანთ გარშემო და ასე შემდეგ, ყველა ვამჩნევთ ჩვენს გარშემო რაც ხდება. Akwă unda vătcua Roma, când devă registrat, devă registrat dat, dăm cu răbdăba, dacă mai apătriză, Acum nu trebuie să registreze, să registreze, să văd certificate, da, este mai toți măcțăm unic alor, șansa am unic alor arcevnepșe, miigot, zilele proactivul, bunătile oba, da, roteșat scavi marjobt, când am agebi, am cam marjobt, și zilele nișnalovani, ulele șeitan, da, să rom ședit văd certificate, da, gaiare registrație, mișatuis rom, când ni puncte, arogurs măcala Cam și astrolot am arcevnepse. Moglete, me minda es cine blog i David Ogelam Tiulishultan saubri, tim dorgela sau Italian zalen argi masale pe ce mi-ți argete, bazalen sombeli jurnalistia, tisambebis cu eba, zalen s-a interesat, gela meciori zalen gamorceuli jurnalistii, horodesetsa, cine vașucebudit, șovis umzimes tragedias, da zalen s-a interesat masale bicona manam de dați mașem de cât titon am tragedii strosați, dar gelas masalele și avultuiz ismis cât n-ai năgdihma, rătăsă cu cirdeba guaclia politicul spectr să politicul spectr este năclebat să tuhteboda să tădamianebste is am xmis mut anistuiz alinditi matloba gelas de xame minda să ne mastan David Qobsaubers să ne cuentan David Qobsaubers modi misie ori respondenți mulțminot romlebiți sau Promen realurat ra probleme biat suxebt da riti qoebaut ra dapirebebit qoebaut matxelisupleba Tito adamiani vtsxovrbt da Tito adamiani sikudelia is ektan imito iqo saჭირო სიცხე მაინც არ მოკლას ანუ აი ეს მთელი სოფელი უბრალო რა სიცხემ არ მოკლას რა აქ აღარავინ არ მოვა არასოდეს აქ დამბრუნებელი არავინ არ არის Tu iseti ხელისუფლება არ მოვიდა რა, აი ეროვნული ხელისუფლება თუ არ მოვიდა. Რომ ხელისუფალმა თუ არ მოგხედა რა. Აი არ შეგიქმნა პირობები. შუქი როცა არ გაკას ესეთი ელემენტარული რაღაც. მაგრამ მოდის რა, ნუ არ მოდიოდესო. Ის ფული ხელისუფალს რო არ მოეპარა ხო. მორჩა აღარც მე ვიქნები, ხო არავინ აღარ იქნება, აქ საქართველო აღარ იქნება. დავიღალეთ ამ თაღლითობით დავიღალეთ რა. Am ხელისუფლების თაღლითობით დავიღალეთ რა. Ვეღარ გავძალით გელა ესენი კაბინეტების შედან არც ლამპაუნთი არც არაფერი და ჩვენ ამ ბრძოლაში კიდე ლუკმისთვის ლუკმას ვეზიდებით ზურჩანთით გაიგეთ ვეღარ შევძელით. დავიშალეთ მოკვდა ჭიმღა უკვე მორჩა. გარეჯი ჩვენი სამშობლოა ოდე საწალი წერეკით უნდა გამოყარეს რა. Ის გარეჯი ეხლა რა დაბრუნდა, საწავი და ამოწურა. მე აი ერეკლემეს ქნა იმას, აი ესე ყველაფერი. ის კი ნუ იმას კი ნუ გვაშინებ, ჩვენ ომით კი ნუ მაშინებ ბიჭო, რაჩარი მამაძაღლი, მე ომით მაშინებ. Ომით მაშინებ, ჩემი კი გაჩერებულია ჩეჩენი გუშედი, ომით მაშინებ, რას მაშინებ, ის გამაგებინ. ჩო შენ იმას მიეხმარე ვინმეს რომ მოსახლდეს რაღაც. ის მაგ აბსურდს და მაგ მაიმუნობას კი ნუ მაიმუნობ რა. Samocrepi, na orimaz da dar benebenu, mama, mama, deda, deda obici. Magazum tiscat sucobi, gagi giaca su. Ama gitak vero, vermot xudde, bamaga namotsura, garecebima da, imema da, ocaqebima da, isitmidema, amotsura uqve tavisi resursi ra. Shen tsarmogidgenia ro rvatve lampagintiaz am tris tveshi, am gzel tveshi biço tvalebigit qiva. Ertsigis ki tvulo veraperi ra. Tan moxuci căci xoargi zinaf. Asezwari, bă, sarmoidin. Tan mosobași, xeli suplebam, şeni kutrida. Ragat orda, tormuts milioane psitatip. Abă sarmoidin ia. Elaze mnișnelovani, act xorevistui sexlamet abserat ძალიან magra ჭირდება ეს არის ელექტროენერგიის ქონა დენის პანელებზე მზის ალტერნატიულ ენერგიაზე პირდებოდნენ შარშან რომ ის აუცილებლად გექნებოდა ზუსტად რუსულმა კანონმა შევიშალა ამ ახალმა კანონმა რომელიც თელ საქართველოში ამხელა პროტესტირო აქვს და ბუნებრივი აქვს იმიტომ რომ რუსეთი ყველაზე უდიდესი მტერი და დაუძინებელი მტერი და მოუშორებელი ეპიდემია ჩვენთვის სწორედ მაგ კანონმა რომელიც ზუსტად სარუსეთოდ მოარგეს რუსეთს მოარგეს კიდევ უფრო დაუპადა ჩვენი ეს პანელების საქმე დენის არსებობის შესაძლებლობა აქ აშკარად მოისპო და ამის იმედი აღარ არსებობს Proiectis გადაიდო და ჩვენ დენი არ გვაქვს. Არც მე, არც კიდევ სხვას, ვისთანაც ვისი მონაცემებით ჩაწერილი იყო. Მთავრობის წარმომადგენლები საერთოდ არც მუნიციპალიტეტიდან და არც არავინ ჩვენ არ გვეკითხება, რამე გვინდა, არ გვინდა, არც არაფერს არ გვპირდებიან, ჩვენთან ახლოს არავინ არ მოდის. აქ ყოფნას ვაპირებ სიცოცხლის ბოლომდე. ხო, მოკლედ ძალიან საინტერესო იყო. ამათ მოსმენას არაფერი არ ჯობია ნამდვილად და სხვათა შორის შუქის პრობლემა, დენის პრობლემა კიდე აღარ მახსოვს ვისი მასალა იყო, შენი მასალა იყო გელათუბათუმელების. არ მახსოვს. ხო, იქნებოდა ხოლმეცა საქანელები გაუკეთეს ხალხს, რომელსაც სჭირდებოდა დენის პანელები, რომ შუქი ქონოდათ და საქანელები გაუკეთეს. მეტი ეს ასე. ხახმაძე ამბობ. ხო. ხო, მოკლედ, გელა გითხარი, აი რა ხალხი როგორ აგანწყვა, სადაც დადიხარ და დადიხარ ისეთ ადგილებში, სადაც ბევრი არ დადის. ვერ დადის. რა განწყობა, რა მოლოდინები არსებობს. ხო, სახელმშვიდობისა დავიწყოთ იქიდან, რომ ორივე ეს ადამიანი გიგლაც და მამუკაც ცხოვრობენ ზედ რუსეთის საზღვარს მიბჯენილ ბოლო ქართულ სოფლებში პირიქით ხევსურეთში ერთი ბორბალოს მხარეს და მეორე არხოტის თემში. Ხო და რასაც ამბობენ ახლა ხომ ძნელად დასაჯერებელია რომ ჩვენს გარშემო აი თბილისიდან 3-4 საათის სავალზე არიან ადამიანები რომლებსაც შუქი არ აქვს რომლებიც მუდმივი მცხოვრებლები არიან სეზონურად კი არ ჩადიან აი დასასვენებლად რაღაც საქმის გამო სამწემსად კი არ არიან ასეთებს ასეთ ვინც არის მასაც უნდა კონდეს შუქი ზაფხულობით ვინც ცხოვრობს მაგრამ ესენი საერთოდ მუდმივად არიან და საქმე იმაშია რომ ბევრი წელია უკვე იხვეწებიან რომ შუქი გაკეთდეს და არხოტის თემში მაგალითად ხელისუფლებამ დაახლოებით 5 მილიონი გამოყო ჰესი რომ ყოფილიყო და ეს ჰესი უნდა მომსახურებოდა 5 ოჯახს და მეხუთე კაც შუქი არა აქვს 5 მილიონი ფული გაიწერა დახარჯულად არის ნაჩვენები დაიხარჯა თუ არა ვერ ვამბობ ჯერ კიდევ და მეხუთე ადამიანს შუქი არა აქვს იმიტომ რომ უხარისხოდ გააკეთეს და სავარაუდოდ 9-ზე მეტი ფული არამიზნობრივად გაიხარჯა ხო მოყაირათოდ ისევ როგორც გზა 8 წელია ხელისუფლება ქართული ოცნების ხელისუფლება თხრის არხოტის გზას საუკუნის პროექტი დაარქვეს ამ გზას და 8 წელია თხრის და არხოტის თემში შემორჩენილ 3 ცოცხალი სოფლიდან მესამე ჭიმღას გზა დღემდე არ აქვს და რა გასაკვირია რომ ადამიანი რომელიც 70 წელს არის მიღწეული დაიღალა ზურგით და მხრით ზიდოს საკვები ფქვილი მარილი და თან წვიმაში მოყვეს და მე ის ფქვილი გადასაყრელი გავხდეს ხა გიგილა მიყვებოდა ამ ვიდეოში რომ ერთი ტომარა ფქვილი რაზე ვსაუბრობთ გესმით ერთი ტომარა ფქვილი მიქონდა წვიმა მოასწრო დამძიმდა და ძაღლებისთვის რომ საკვებად გამოეყენებინა იმდენად მოეშალა ნერვები რომ ფეხი უკარი და მდინარეში გადავაგდეო იმიტომ რომ რამდენი წელია პირდებია რომ გზა ექნება და ეს ადამიანი როგორც წეღანაღნიშნე ცხოვრობს ზეთ საზღვართან რუსეთის საზღვართან სადაც ჩვენი სასაზღვრო მიდის ივნისში და მოდის ოქტომბრის ბოლოს. დანარჩენი მთელი პერიოდი ეს კაცი დგას იქ. ან ფაქტობრივად მესაზღვრია. Sasasgrup policiei, sasasgrup policiei este numărul de arcade ora. Amazemet, imensasgrup mei care uite inteligent lis, coada triste, coada sezonse. Da, aset adamia, saserum utot, aset soplebscom. Tis chiaram, telecuirnes, tis strategie ulum shulbox. Meri rarom erti adamia nit scharup. Six oradi sertirom scharup. Simas undam optrile berom, iserti targaik. Cesta sulis iardar cesta. Cine aset soplebikokistan. Tushechit xevsurechitsat agaram nit scharup. Da, chairo nit uchipici. Unida rusemat aires. Shema uidinida pirdapirdaika. Ustat sinamde guvakatsma. Argauția. Dar să cum se tomidgeba, amatiu imediu promax. Romci în am de găvesc gauția, dar medgire de aștept bian. Uite, și aici leverom beli mesă cum se poate instituțiis. Chiar gulgat echiile biarian. Imitam rom thorumetiț elia, chelis pleva, cartuluțne ba chelis plevașia. Da, adamene ver măuguardat elementarul să stătăm niște probleme. Eseni asfalt, da betonizire bulgzăstă, răgătsa, aruici. Pupune baze orientire bul service, pscomari tchon, nitchon, gzăstă șugs, răt, măti sitsoț xlestu isares, mișoan, niro, adames răgătsun daie martos, ansăstrapom miuides, ansămașolom miusros, anșuki condesrom internet miurosta ekim staure costra merceva miurosrom gădarces, sitcheu ambovda ektaniț, răgăt ambulatorii zoagonidat, gesta, rădunda țariel gamuceteli Tetriplast masisul acolo, este cald, scăpăsuri de soplăbșcări găgătesc. Scoagăne, țin puls xarjau, năgătsa suită macatem, dar iau de dara perimușa. Puls xarjau, puls care xarjau, milionul de poliți ereba, să cartoare suntianete, este actor begadat xrian, gadmut xrian, covel sales, anu. Xot beurixaniam tashulash krbaram xot professionalmoleb shesrulebla და არამედ ისე და 8 წელი არ ხოთის გზას ტყრიან და ყოველ მომდევნო წელს რომ გადავდივარ უარესია ეს გზა და 40 მილიონია გაწერილი უკვე ესე კორუფციის რა მასშტაბზე გამოთხრიან მე დედახდებათ ახლა მეორე ადგილზე ჩატხრიან მე ამას დინარში გადაყრიან იმას მეწყერი მოყობა მეორე წელს მიადგებიან ისევ გატხრიან არანაირი პროექტიზე დამხედველობა არაფერი არ უკონტროლოდ არის მიშებული როგორც ეს მხოლოდ ყველგან ეგრეა რა organul controlul de aris, mișobuli. Cei turiști șucrutiți sunt schorobile birom. Ormuțta summitre parlamentan iscnen da teli dezinformației omșimu acția companiam თავისამთავრობო არხების მეშვეობით რომ თითქოს მათ აღებული ჰქონდათ კომპენსაცია. Სინამდვილეში 33 ოჯახიდან 28-ს თეთრი არ ჰქონდა მიღებული და რა იმ სამ ოჯახს რატომ მიაწყდნენ მაინც და მაინც ვისაც კომპენსაციის თანხა ავანსის სახით ჰქონდა მიღებული. Ანუ როცა შეაფასებდა ექსპერტიზა უნდა გამოეკლო. Da ესეც უკონტროლობის შედეგი არ არის. Ანუ ის ხალხი 219 დღეა დღეს აქციას მართავს, იმიტომ რომ კომპანია, რომელიც ხელისუფლებასთან არის პირდაპირ დაკავშირებული, ანუ არა მხოლოდ ის, რომ ბიძინა ივანიშვილის მმართველობის ქვეშ არის არაფორმალურად, არამედ სახელმწიფოს მიერ დანიშნული სპეციალური მმართველი მართავს კომპანიას, უკონტროლოდ არის მიშობული. გინახავთ ჭიათურა ბოლო პერიოდში, მე ვიცი, რომ ჭიათურასთან კავშირი გაქვთ თქვენ. გადააოხრებული, ანუ არ ვიცი, აი შემზარავ ფილმში ვერ ნახავ. საცხოვრებელ ადგილად იქცავს სულიერად კატასტროფის ტოლფას სიტუაცია აქვს. ყველგან უკონტროლოდ არის მიშებული, ვითარება და დაიღალა ეს ხალხი. და არ ვიცი, მე სადაც დავდივარ და სადაც ვხვდები ძალიან კრიტიკულად არის ამ მომრჩეველი განწყობილი თუ არ ჩავთვლით საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული ადამიანებს, რომლებიც ასევე პირად საუბარში გეუბნებიან, რომ ისინიც ძალიან დაიღალნენ და ცვლილება უნდათ, მაგრამ საჯაროდ ამას ვერ ბედავენ. Თუმცა ასევე ვიცით ძალიან დიდი რაოდენობით ზეწოლის შესახებ, ზეწოლის ფაქტების შესახებ წეგან ვამბობდი, ხო, გაიცნო ვიდრე დაიწყებოდა, რომ არაერთი ფაქტი ვიცი, როდესაც კრიტიკულად განწყობილ ამ მომრჩევლებს, რომლებიც საბიუჯეტო ორგანიზაციებთან რამენაირად დაკავშირებულები არიან, ან ოჯახის ერთი წევრი მაინც არის საბიუჯეტო ორგანიზაციაში დასკვნილი, ართმევენ პირადობის მოწმობის, რომ არჩევნებზე ვერ მივიდნენ, იმიტომ რომ პირადობის მოწმობის ან პასპორტის კერში ხმას ხოლმე ვერ მისცემენ და ამას რომ ხელისუფლება აკეთებს და ადამიანები ვერ ლაპარაკობენ შიში მოიხსნაო რა შიში გავსი რამე ხდება აუცილებლად ილაპარაკეთ და კონფიდენციალურად გითხას ან რამე იქნება მოახერხოთ რომ ჩაიწეროთ სხვანაირად ამის დამტკიცება უნდა შებძოლოთ აუცილებლად ეს თუ ასეთი ფაქტები ხდება იმიტომ რომ ამაზე ეხლა საბაბუაძემაც ილაპარაკა მოკლედ გასაგებია ყველაფერი ძალიან დიდი მადლობა გელა ამ მონოთხრობისთვის და ეხლა გადავიდეთ აი მხელის ანუ რა გვაძლევს განსაკუთრებულ იმედს ხო მათ შორის იმეც ის გვაძლევს ის როგორ ქაოსურად არა მიზანმიმართულად რაღაცა გიჟურად აწყდება აქეთ-იქით კედლებს ქართული ოცნება ის ჩანს მისი წიას არჩევნო პოლიტიკიდან და შესავალში ჩამოვთვალე მარტო 10 დღის განმავლობაში რამდენი სიგიჟე გააკეთეს ოღონ უმოტივაციო ანუ ახსნა არა აქ რაღაცა კარგი შედეგი ამას არაფერს არ მოყვება ბატონ გია თქვენ და რო დავიწყოთ რა გაძლევთ ანუ რა როგორ ხსნით ამ საარჩევნო კამპანიას ну ჯამში, ну თქვა თქვით უკვე, მაგრამ რა თითქოს სამი რამეა, ერთი რომ ну გამოკითხები არსებობს, ხო რომ ეს არის, ასე თქვა საფუძველი, მეორე არის რაღაც მობილიზაციის და ოპტიმიზმის გაზრდა ოპოზიციურ განწყობილ საზოგადოებაში, რომელსაც ხედავთ ყველანი და ეს მნიშვნელოვანია და ну იმაშიც გეთახმებით რომ ხელისუფლების მიერ რაღაც არაადეკვატური ქცევა ну რაღაცნაირად მათ ფოთვას და დაბნეულობას აჩენს და ну ამისი ჩამოთვლა ну რაღაც ასე ვთქვით სულ ამაზე ვლაპარაკობთ ხო ну ყველაზე ისეთი მაგრამ სისტემატიზაცია მაინც კარგია რაც თქვა რომ დავიწყოთ ხო შეგეწოდებული რუსული კანონი ხო მიიღეს ну ჯერთი აბსურდი იყო რომ ჯერ იღებდნენ და უკან დაიხიეს და თან წაიღეს მერე ისევ შემოიტანეს და ну ბიჯინა ივანიშვილის ცნობილი გამოსვლა გვახსოვს რომ აი თავისი გუნდისგან განსხვავებით მას აქვს ეს გენიალური უნარი რომ დრო კარგად შეარჩიოს ხო აი დრო კარგად შეარჩიოს ანუ რაღაცნაირად ესე იგი თავისსავე გარემოცვას მოუგო ნიშნი რომ აი თქვენ რომ ამბობდით რომ იჩნებ არჩევნების შემდეგ აი მე ყველაზე ჭკვიანი ვარ და თქვენ არა და ვიცი რომ აი ახლა იყო საჭირო და ну გასაგებია რომ ახლა ცუდი კანონი როა და რუსული როა ეს აღარ გვინდა მას ლავრი მაგრამ აი ქართულმა უცნა ეს გენიალობა რაში გამოჩნდა ანუ რა მოიგო ბიჯინა ივანიშვილმა ეხლა რა ხდება გასაგებია ანუ ხო ძალიან კარგია რომ არ იყენებენ იმ კანონს მაგრამ ხო ფაქტია რომ ესე იგი ტყუილა მიიღეს ეს კანონი ხო არჩევნებამდე რომ მიიღეს ეგ არჩევნებამდე რაღაც უნდა სარგებელი მიიღოთ იქიდან და არაფერი არ ჩანს ხო ну ეს გაუგებარია ხო და ასეთივე რაღაც თქვათ ის ბატონი რაჟდენი ხო რაღაც რაჟდენი რომ მიუქციეს მეორე მხრიდან რომ შემოუარეს ასე თქვათ ანუ არასამთავრობო ორგანიზაციებს ну კერძოდ რაღაც ამოჩენებული აქვთ ეს ეკაგიგაური გონიათ რაღაც მას განსაკუთრებულად მაღალი რანგის აგენტია ძალიან და რაღაც ამ კანონით რომ მიხვდნენ რომ რაღაცნაირად დროს დაიღებს ეგ და არჩევნებამდე არ ემუშავებს რაჟდენის მხრიდან მოუარეს და მერე უკან დაიხიეს რატომღაც ხო ან რატო ქნეს თავიდან ან უკან რატო დაიხიეს ხო მე რაღაც ბოდიში მოიხადეს რაღაც ну ანუ ისეთი რამე როცა რამე დააშავე ბოდიში უნდა მოიხადო ზოგადად მაგრამ ამ შემთხვევაში ბოდიშ რო იხდი ხო ანუ ძალიან ძნელია საქართველოს იპოვო ხალხი ვინც რაც გინდა ქართული ოსნების ამომრჩეველი იყოს რომ დაეთანხმოს რომ ჩვენ ბოდიში გვაქვს მოსახდელი საკუთარი ქვეყნის დაცვისთვის ხო ну ანუ რაღაცნაირად მაგრამ ну ბიჯინა ივანიშვილს ხო გონია რომ ეს რაღაც კვიანური იყო ის ხო გენიოსია ხო ამაში ხო დარწმუნებულია და იცის როდის რა თქვას ხო და აი ანუ ეს ნაბიჯების ერთობლიობა თვითონ მის ამომრჩევლებში ბადებს ეჭვს ხო იმიტომ რომ ერთ-ერთი რიცაც უჭირავს ქართულ ოცნებას თავის ამომრჩეველი სხვადასხვა იმ ადმინისტრაციული ასე ვთქვათ რესურსების და იმის გარდა არის ის რომ ბიძინა მისის ბიძინას ადღაც ზის ჩუმად არის არ ჩანს მაგრამ იცის რაღაცა და აი საქმეს აკეთებს და შეც გაგვაგებინეთ რა იცის ხო და ანუ ეს ხალხი შეიძლება რომ იცის რას აკეთებს საერთოდ აი მე გითხარით რომ ასეთი მის მომხრეებში ასეთი შეთქმულების თეორია გავრცელდა რომ სპეციალურად ხო არ აკეთებს ამ ყველაფერს რომ წააგოსო და იქნებ წასვლა უნდაო და აი რაღაცა იქნებ წასვლა უნდა და ეს არის ერთადერთი გზა რომ წავიდეს ხო ხო მაია პირველად გდახეთ ხოთი შორის ასეთ კარგ ხასიათს ჩვენს გადაცემაში ეხლა ამიხსენით რატო ხართ კარგ ხასიათზე აი ხო ნუ ამოვიტყიდება რომ ვცდილობ მომძებნოთ ლოგიკა, ვნახოთ ლოგიკა იქ, სადაც არ უნდა ვნახოთ და სადაც ვერაფერ მომძებნით ლოგიკას. კიდე ჩემთვის დავარქვი ამათ შემდეგი რამ. საერთოდ ხომ მივეჩვიეთ იმას, რომ ესენი არასდროს არ აღწერენ იმას, რასაც ხედავენ, უბრალოდ ჩვენ არ ვიცით, რას ხედავენ ესენი და არასდროს არ ამბობენ იმას, რაც ესმით, ხო? ანუ მე სულ ვფიქრობ, ესენი არიან ენისგან მიტოვებული ხალხი, ანუ ლინგვისტური მარტოობა დავარქვი. აბსოლუტურად ლინგვისტური მარტოობაში ამყოფი ხარ და რაღაც ბაზისური განცდები აქვს სრული სიცარიელის. მართლა გამომი, აი, მაგალითად, კახიკალაძეს დოლარებით მორთული ნაძვის ნამდვილად ეს არის, აი, იმ ბაზისური რაღაც ელიტის ცოტა უცნაური სიტყვებია, ხო? მანქე არ იცის რა სიტყვები მას მიმართება და არ მიემართება. სხვანაირად უნდა თქვა ბანკამ, თუ რაღაცნაირი ეგზისტენცია ხო აქვს მასას და ეს მარტოობის არ იცის, მაგრამ მარტო აქვს. აი სიცარიელის ამიტომ, მოკლედ ჩვენ ვლაპარაკობთ თემაზე, ამ დროს ვლაპარაკობთ ქვეყნის ხვალინდეულ დღეზე, ჩვენ ვლაპარაკობთ საერთოდ ამ სახელმწიფოების იდეაზე და ამ დროს ფიგურანტები ვისაც ვლაპარაკობთ, თუმცა ამაში მონაწილეობენ და ვისაც ისაც ეს უნდა გამოვტაცოთ ეს იდეა ხელი, წმინდად ფსიქოანალიზური თემებია. ძალიან ძნელია ხა პოლიტოლოგები. მე მაჩნია რომ სულ ეჩვეულები უნდა მოვიყვანოთ ხალხს აპარაკები რომელიც მე არ ვიცი და განგებ აღარ ვიცი რაღაცები, იმიტომ რომ აღარც არის საჭირო რომ ვიცოდე, ხო, იმიტომ რომ ხო ყველაფერი ვიცით ამასობაში. დაახლოებით იგივე ქცევა, ხო, რატომ გუგულს ახლა რაჟდენის მეშვეობით, ბატონი რაჟდენის მეშვეობით სადა თავის მოსისხლემტერი გაურთანეს პირველად გავიგე რომ ეს მისი მოსისხლემტერია. გერმანიაში იყავით მაშინ, როცა ეს რაჟდენის ამბები მოხდა. რაჟდენი, რატომ გუგულს როცა ამერიკაში რაღაც ხო ცდილობდნენ ტრამპის სიძესთან დაკავშირებით. აი რაღაცა აი ეს ოპერირებს მათი ტვინი და ჩვენ კიდე გადავწყვეტ ხოლმე რომ მოდი ახლა ეს ახსნათ. არანაირი ლოგიკით არ უნდა ახსნათ ეს. და რა უნდა ვქნათ? ჩვენ რა უნდა ვქნათ? კარგად ვიცით რაც უნდა ვქნათ. ჩვენ ყველა მივდივართ ჯერ ესე 20-ში გამომდივართ, იმიტომ რომ ეს ჩვენ გვჭირდება. მათთვის აღარ არის ეს გაგზავნილი მესიჯი. მე აღარაფერი არ მე არ ვიცი აბსოლუტური ხო გეუბნებით ისინი არ მარტო ლინგვისტური მარტოობა. ჩვენ ვეღარ შევახცებთ მარტოობაში და ჩვენ ყველა წავალთ არჩევნებზე და მოვიგებთ. ამას აბსოლუტურად არჩევნებული ვარ. მათ კი შეიძლება თქვენ სხვათაშორის რაც თქვენს ილიონში წელანკესაც ვეუბნებოდი რომ ილიონის საავტო ავტორიზაციის 67 ხო დაემუქნენ და თან პარალელურად ხო ისიც გამოქვეყნდა ის ინფორმაცია რომ ყველა ექსპერტმა დადებითი შეფასება მივიღო, მაგრამ მაინც უნდა ჩამოერთმიათ. მე რა რომ რაღაცა მსგავსი შეიძლება გითხრან ხო რომ აი თქვენ კი მოიგეთ, მაგრამ არ წავალთ. მე მაგ ყველაფერი ყველანაირი მოლოდინი მაგ ყველაფერი რაც ყოველგვარი ლოგიკის, ყოველგვარი ლოგიკური გათვლის, წარმოდგენების მიღმა აი ამის მოლოდინი. ნამდვილად მაგოხოთ. აი ხლა ეს როგორი არ ვიცი როგორი მით გაფორმდება, ისე სულ 5 გზავნილი აქვს, მეტი კი არა რაღაც. ყველა გზავნილის უკან დგას სიკვდილი. მოგკლავთ, დაგიჭერთ, გადაგასა. ხო, ყველა ეს გზავნილი ატარებს აი ამ შეტყობინებას, რომ უნდა მოკლან. რატომ უნდა მოკლან? იმიტომ რომ ცუდები ვართ, ხო, რატომ ცუდები და გითხრათ ბათაც მოკლოთ, ვიცხვას მიხმა. ხო, ამოგულისხმობ. ყველა კი ოპოზიციამდე. ხო, მაგრამ იცი რა, მე ვნახე კიდე ძალიან სასაცილო იყო, იცი ნირწამხტარე კოცები, მაგალითად სამდენად არიან სხვათა შორის. სევდ აქვს შეპარული აშკარად. მაგალითად ერთმა თავის მარტოობაში. თავის მარტოობაში ძალიან სევდ აქვს შეპარული. მე მაგალითად ვკითხე რომ თავისთვის ჩაელაპარაკა. მე არ მიყირებდი, იმიტომ რომ მიჭის არც ვიცი როგორ უნდა მართლა არაფერი არ მაქვს. უცვლელად მომსათქმელი. აი არ ვიცი რა უნდა უთხრა. მაგრამ მითხრა რომ აიო ომიო და ხელის ესეთი ძალიან სპეციფიური მოძრაობით, აი უკრაინა ხო გადაასწორეს და ხელი გააძლიერა. გააძლიერა შტაბი შეიძლება. მე ვთქვი შეიძლება ერთი კითხვა დაგისვა და ერთად ვიფიქროთ ახლა ამ კითხვაზე, ხო? და არ მინდოდა კონფრონტაციული ყოფილიყავი, იმიტომ რომ კონფრონტაციის შემთხვევაში ადამიანი მაშინაც კი, როდესაც გრძნობს თავის აუცილებლად თავს დაიცავს. მე არ მინდოდა. კი ბატონო. ამიტომ მე რაღაცა ვუთხარი, რომ ერთი კითხვა და ერთად გავცეთ ამ კითხვის პასუხი. გავიგეთ რომ ეს კაცი თავისი ტიტანური მხრებით აკავებს ომის პარტიას, აი ამ რაღაცას. ეს გავიგეთ მე ვუთხარი, მაგრამ როგორ მოხდა რომ დაუშვათ მოლდავეთი, რომელიც უშუალოდ მისი მოსაზღვრე ქვეყანაა, ხო? და აქვს სულიად ევროპული ორიენტაცია და მისი პოლიტიკური კურსი სულიად ევროპულია. როგორ ხდება, რატო არ ეწყება იქ ომი, მე ვთქვი? სასამართლოში რატო არ ეწყება ომი? შეგიძლიათ ამ კითხვას. იმანდებნებიან ხოლმე. იყო დრო სხვათა შორის რა შევამჩნიე, იცით? მსგავსი კითხვებზე პასუხი არ ისოს არ ქონდათ, ან რაღაცა უცნაური პასუხები ქონდათ, რომელიც არ იყო პასუხი და არაფერი არ იყო, არც მეტყოლებას არ გავდა, მაგრამ სხვა შემთხვევაში მაიმას მაინც შემოგძახებდნენ ხოლმე, რომ აი შენ სულ ეგრე იცი და რა შუაში. ზოგადად ამ კითხვაზე ხო ცოტა მოიწინა. რაღაცნაირი სევდა გქონდა, იმიტომ რომ აი გამოსავალი აღარ აქვს, იცი? აი ამდენი ხანი, იმიტომ რომ მარტო ამ შვიდობის თემაზე ბრალდებოდა. აშენეს ეს ამხელა ტიტანი თავისი ტიტანური მხრებით ზის იქ სადღაც. ამასობაში გამოქვაბ აი რაღაცა ხო, ეხლა მე მაინტერესებს, ესე იგი თუ ბიძინა ივანიშვილი ებრძვის გლობალური ომის პარტიას, მსოფლიოში ყველაზე ძლიერ პარტიას, რომელსაც შეუძლია დაუქმოს ერთი ხელის მოსვის კრედიტსვისი, რომ იმისათვის, რომ ივანიშვილი დააშანტაჟოს, ხო ასეთი ყოვლისშემძე პარტია და ტიტანური მხრებით, როგორც მაიამ თქვა, აჩერებს ამ პარტიას. კაცო, მერე ამ პარტიასთან ბრძოლას სჭირდება გამბედაობა და ეს კაცი დადის გუშკაბინით. Ai am câți să ai globalul omșiroșe au fost picitas rogoragat im tavăr sartelis imedi romeris dușcăbinit am dergamotis tavăs am omcevăl scutepa iserom am martla toia gaumt arminisicat gaz ehlac ide mașizugdici tai ana snipere bi kinologe bi specrazmi susi quelaro a controle pentru ikrami armoxtes ai am adevărat pasuhi cu exer am cât სინამდვილეში როგორც ჩანს როგორც წარმოდგენა აქვს ბიძინა ივანიშვილს რომ დასავლეთი კი ობის პარტიას ეძახის და რაღაც მაგრამ ისინი ხო სუსტი ხალხია რა ისინი არ წავლენ რაღაცაზე და მას სინამდვილეში მუდმივად აქვს რუსების შიში ანუ რუსებმა შეიძლება მოკლან რუსებმა შეიძლება აჭამონ პოლონიუმი და ასე შემდეგ ხო ანუ ყველა ანუ შიში მას აგებული არ აქვს გლობალური უბრალოდ. ახლა სერიოზულად, წე მოგკითხავს. მოგეკოდა ის, მე უბრალოდ ხუმრობით დავსი ხო, მაგრამ გავაგრძელოთ ხო. ოღონ ეს მართალია, არ ეშინია დასავლეთი. მას ეგ წარმოუდგენია, რომ ისინი არ არიან მკვლელი ხალხი, მაინც ესეთ სხვა ხალხი არის, ხო? არა, შეიძლება ბანკი დაუმჯერა. შეიძლება ბანკი წაართვან და ფული წაართვან, მაგრამ ხო, ფული წაართვა არ არის. ხო, ნუ ზიმე არის, მაგრამ ხო, ანუ როცა არის ფული თუ ვთქვათ სიკვდილი მაინც ესე ვთქვათ სხვა ეს შიში მას აქვს რუსეთისგან ხო რუსეთიდან მომდინარე და როდესაც თქვენ ამბობთ რომ სინამდვილეში რა შეიძლება იყოს საფუძველი იმისა რომ ჩვენ იმედი გვაქვს რომ და წესით უნდა მოვიგოთ ხო 26-ში ჩვენ ხედავთ როგორ არის დანაწილებული ის ასე ვთქვათ პოლიტიკური სპექტრი რომელიც არის და რომელსაც რეალურად ახლა გიამახსენა ყველა გამოკითხვებში არისო ყველა გადალახავს ასე ვთქვათ ბარიერს და დააგროვებს გარკვეულ ხმეს და ბიძინა ივანიშვილს სინამდვილეში არაერთი პოლიტიკური ინტერესის მქონე ჯგუფები მოუგებენ ბიძინა ივანიშვილს დაამარცხებს 26-ში ის ხალხი, რომელიც 12 წლიდან იყო ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების წინააღმდეგი. ბიძინა ივანიშვილს დაამარცხებს ის ხალხი, რომელიც დაახლოებით სადღაც 14-16 წლებში წამოვიდნენ და ასე ვთქვათ, აღარ არიან იქა და ეს ხალხი დაამარცხებს ცალკე და ბიძინა ივანიშვილს სხვა ჯორის დაამარცხებს ის ხალხიც, რომელიც ბოლოს განიხიბლა იმისგან. ესენიც ძალიან გამწარებული და რომელი უფრო გამწარებული არის დღეს, ხო? ძალიან ძნელი არის თქვა, რომ მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებებისა, მე შეიძლება ვერა ვთქვა, რომ მე უფრო გაბრაზებული ვარ, მაგრამ შევეჩვი ამ ბრას და გახარია რომ გაბრაზებულია, ხო, გამწარებულია და რაღაც იმად გასწროება match-ში შეიძლება უფრო მეტიც არის, ხო? და ღირსიც არის. მაგრამ ის უნდა დაამარცხოს ყველა ინტერეს ჯგუფმა, რომ მან ეს დაიმსახურა, რომ ბიძინა ივანიშვილმა ფაქტობრივად იკადრა წარმოუდგენელი რაღაცა. მან ამოდენიმე კვირის წინ უთხრა ქართულ ხალხს, თქვენ უნდა დაიქჩოქოთ. და მან მოითხოვა დაჩუქება, ხო? ის ასე ვთქვათ ბოდიში იყო ფაქტობრივად იძულება, რომ ჩვენ სრული ასე ვთქვათ კაპიტულაცია გამოგვეცხადებინა რუსეთის წინაშე და იგივე ის რომ ვთქვათ ორგანიზაცია უნდა გაასამართლოს, არა? დასაკურველია ესეც არის სრული კაპიტულაცია. და სხვათა შორის, აი ეს განცხადება ყველაზე მეტად მიუთითებს იმაზე, რომ დავაგრძელოთ რეკლამის შემდეგ, რომელიც აუცილებლად ამ დროს უნდა გავიდეს პოლიტიკური რეკლამა და დაუბრუნდებით ძალიან მალე.